Studia Gwirila ulocas qvela padara shoba axalcels da siketis da tsinsulis barakis da qvelaperi kargis momtani iqos tsveni qveqnistvis es axali tseli tilocam minda sruliat sakartvelos meulos damperi shoba axali tseli da ase zalyan didi siqvarulit da pariusemit ulocav чем მაყურებელს ჩვენ მსმენელს ანსამ გვირილა სპიკერთა სკოლას ჩვენ გადაცემას და ტელეკომპანია მედია კავშირს ობიექტივს დიდი სიყვარულით ბედნიერი შობა ახალი წელი გილოცავთ ბარბაროვის ბრწყინვალე დღესასწაულს ანსამბლი გვირილა ატარებს გრანდიოზულ კონცერტს რომელიც სავსეა ბევრი სიურპრიზით რომელიც ბავშვთა კვებამ სელიამ დააწესა ბავშვებისთვის ეს არის ნატურალური და ჯანმრთელი პროდუქტი ჩემი და ჩემი ოჯახის წევრების ყოველი დილა იწყება სელიას პროდუქციით დიდი მადლობა მას რომ ასეთ უგემრიელეს პროდუქციას უშვებენ